focus on Colossus, he had 3 strength power shot, Greg in the bolster, and under, and Ward got hit at sea, or he gave it any sea. She put 30 hits, she had a Mogabul, and she had a kid at the hits, Swappy Oranda, Mogabul, Mogabusta, is it a Molindeba, Champion, you know? Here is Tamashoben, Luca, Danica, Danica. Ask the Hutan there. Vedi. Erti. Ai ar mozro. Erti 0. Erti da erti. Ori tert. Luca. Agar shi aris 3-1. Igebs Luca. Khazi iqo, mara gaqtirit. Angarshi 3-2. Ara შეიძლება. შეიძლება. Ah, სამზემეთ. სამზემეთი არ შეიძლება. Ara randomis kinda. თავიდან გამეორეთ, გამეორეთ. არის. Kai, kai, bazaria. Epa, angar shot hit sami. Gada oid. Otkhit otkhit. Ekha bolshe. Ara, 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 ara bolshe meshe. Ara khutamdeya. Хутандея да ეს ბოლო გოლია. ესე იგი 5-4 არის. Ekla me da ike shori sari. Me var saji. Ekhas. Ra wis shefo. Ekte toni. Eka igeps. Eka igeps. Ert. Samit ert. Khaze iqo, khaze. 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 Esegi. Samit ert. Eke, 4 idu. Samit. Are, shekhar 4. A. Eke igebs, midi eke shenkenua. Shesi, 4.
ეკე. ეკე. არა, ჯერ მე ეხა მესამე ადგილისთვის ხვდებიან. სად დაარტყა? 1-0. ერთი ერთ. კი, აბა. შენ სადამ იყვი? რა? პირველი როგორ შენ შენ და არტი პირველი. ორი თორი. ცოტა მალე. სამი თორს იგებს რეზი. სამი სამი. ხო არა, შენ შენი იყო ქულა, იმიტომ რომ 10 ლაიკ მეორე და მე ხო შენი. მომენტი. მომენტი. არა. ნიკა. ა შენგე? არა, არა, შენზე. შენზე იმ კუთხეში იყო. არ ყოფილა. არ ყოფილა. არის. აგერ ვიყავი. მოვიდე. ხო. არა, არა, ხო ხაზი იყო. აი. აჰა, წავაგი. გაიგეთ. ხახება უკა და ეკე. ხაზი? ხო, 2-1. 2-ზე, ა, თავიდან. ე, არა, იმაში ჩავარდა. 2-1. ნეგი 2-1 არის ჩემ. უუ. არა, ცი არის ჩემ. არა. 2-2. გადმო, გადმო. ვაიმე. 3-2 ვინ იგებს? მე. 4-2. აია, გამი. 4-2. დამშვიდე, ხე შენ.
ხიცან. Finali რო არის ბოლში მენში. არა 4-4. 10-ია თამაში. ფინალი 10-დიო. Шеши чавода. Шеня. Ой, 6-5. Кин მოიგო, э? მე ვიგებ 6. А, бохи кутхари. Э, цали მომირის. А, რაჭე. Пазари არა. 2 გადა. 7-5. ეკე იგებ. 7-5. 8-ამდე ხო? Шенши იყო შენში. 7-7 ხო? წინაზე 16 მომი. რა, რა, მაგიგო. აი გორა, 7-7. 7-7. Ау, там не просто. Эй. Хайме Рис, скажи кровь. Кинево, го. Да, комментарий გააკეთებ. გადასული იყო, გადასული. არ იყო. აი, გამეო. აი, შენდა მაგა. აი დავიდა. არა, სო არა. მოიგო ეკემ. რა ეკემ მოიგო? სადამდე აბა თამაში? ბოლში მენშია. აუ, სადამდე? რამდენ? ბოლში მენშია. გადა. Тент მეტი დათი. კაცუმი. არა, ეგ არ შეიძლება. ცუდი იყო, ცუდი. გამეო. Oh, what is that? My guys, how is it? Tormedi dati. Khaze iqo, ra gida. Tormedi dati, ra ariqo khaze. Boyzo. Zeda stanas uqav shuida. Magebuli მიდი ეკე, მიდი. ერთი წავი. ზედაშთან გასულა და ასვლა. არა, არ უნდა დავასვა, უნდა ამაცი. აა, მიდი ეკე, ასე გაკ, მიდი ეკე. ე, რაც მინდა. ბოლოს ასი. აუ, აი, არა, აი, გო. ეხა, მოდი. დიდი ვერ საკეთო.
ხო? ხო, მაგრები მოგი. ზარ მაგრები მოხსენ, გოლი. ას რა. ას რა. Oh, oh! I'm an operator, it's not good, buddy. That's what we need. Operator's not good. Oh, God, do you like him? Wait. Шустрый. Эти, ორი, სამი, давай. Э. Сахур, майнц гори хо гам. Цинозе 2-დან 2 რო დაასია ხელა. Центრიდან. Эхо, ეს 2-ზე, ოღონდ. Кай, эхо. Крехებოლი 2-ზე. Хо, кай, შენ გადაზე. Йо. თამაშობენ ახლა იკე და ნიკა და ორი რა კიდე ლუკა და ერთი ნოლი მაკრატელა Ашла 5-ამდე. Ау, რა 15-ამდე მეც მინდა. 10-ამდეა. ხერა ძილობიანია. არა. 3-3. ა, ერთი შეხედავთ. ე, რამდენი რამდენია? 5-ამდე. არა. ხო. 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 ხო
ახლა. Давай. Амите. Амите. Ау, тау, გარშეილებოდეს რა დაწება. Ах, прима. Ана ра ხოთ. Ау, მე ვამეორე, თავი გარშეილებოდეს. Са. Сака. Эке, ой, цей что? Ой, я сейчас не могу. Эй, твой шейхо! Твой шейхо!